აი მე რა ვიცი როგორ ხედავ ჩემო მამალს, ჩემო მამალს ხედავ, მინდა რომ იყოს კარგი და ვცდილობ ამისთვის ყველაფერს, რომ კარგი მომავალი მქონდეს მე და ასევე ჩემ ოჯახს. ძალიან ბრაზიანი, საერთოდ ძალიან ბრაზიანი არა ვარ. იშვიათად რომ სიბრაზის გზნობა გამოვხატო. არასოდეს არ მიმართავს ამ გზას ან ნარკოტიკით, ან ალკოჰოლური საშუალებით მემკურნალა. რჩევას მივცემდი იმას, რომ იყვნენ ძლიერად, ჰქონდეთ იმის იმედი, რომ აუცილებლად ცხოვრება გრძელდება, არა აქვს მნიშვნელობა ეს ეტლით იქნები შენ თუ კასტილებით იქნები თუ აბსოლუტურად ჯანმრთელი იქნები, უნდა იცხოვრო, ცხოვრების წესს არ უნდა ჩამოუვარდე და გააგრძელო ცხოვრება ჩვეულებრივად.